მოგესალმებით, თეთრში სამხრეთის კარიბის ფოლკლორული გადაცემა კვირის აქცენტი, მე თემანია საიტი ვარ. 2 ოქტომბერს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებია და ვაგრძელებთ სამცხე ჯავახეთში არსებულ მუნიციპალიტეტებში მერობის კანდიდატების გაცნობას. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ეთმობა ბორჯომში მერობის კანდიდატებს. დღეს გვერდება ქართული ოცნების კანდიდატი ოთარ არგოლიშვილი და გადაცემაში არ გვერდება ერთი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი გივი ჯოლბერტი. მოგესალმებით ბატონო, ოთარ, დამადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა. გადმოდა მოწვევისთვის. ბატონო, და არჩევნებამდე უკვე ძალიან ცოტა დრო რჩება და კანდიდატები აქტიურად მართავთ შეხვედრებს ამომრჩევლებთან. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს თქვენ მრავალწლიანი გამოცდილება აქვს მუშაობის ბორჯომის მუნიციპალიტეტის ამორჩეველი, ასეთ ისე გიცნობთ. მაინც რომ მოყვეთ თქვენს მაყურებელს თქვენი გამოცდილების შესახებ, რა საქმიანობით გასული წლების განმავლობაში საჯარო სამსახურებში, ზოგადად რა პროფესიული უნარები გაქვთ, რაც ფიქრობთ შემდგომ მომდევნო პერიოდში, თქვათ, როდესაც გახდებით მერი, გამარჯვების შემთხვევაში დაგეხმარებათ თქვენი უფლებამოსილების გასახორცებლად. ისმეთ. კი ბატონო, ანუ 2013 წლიდან 2 წლის განმავლობაში ვიყავი წაღვერის თემში, პირის წარმომადგენელი. შემდეგ 2017 ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებიდან ვარ წაღვერის მაჟორიტარი დეპუტატი ბორჯომის საკრებულოში. აგრეთვე მომიწია სხვადასხვა თანამდებობები, ეს იყო საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, ახლა კიდევ ბოლო პერიოდში გასულ საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობა. გავლილი 4 წელი და არა მარტო ეს 4 წელი, რომ მთელი ჩემი ცხოვრების პერიოდში აქტიურად ვიყავი ბორჯომის მუნიციპალიტეტის ცხოვრებაში ჩართული და თავად ადგილობრივი მკვიდრი ვარ. ვიცი ყველა ეს გამოწვევა თუ კი დააწყებს ჩვენს მოსახლეობას. ამ 4 წლის განმავლობაში საყოფილვარ კაბინეტში გამოკეტილი მოხელე, უშუალოდ ხდებოდი მოსახლეობას, ვიცი ყველა უბნის, ყველა სოფლის წინაშე მდგარი პრობლემები, გვაქვს გადაჭრის გზები მოფიქრებული და მოაზრებული და გვინდა რომ ეს ყოველივე გამვლილი პრაქტიკა და დასახული მიზნები განვახორციელოთ მომავალი 4 წლის განმავლობაში. რათა უფრო უკეთესი მუნიციპალიტეტი მივიღოთ, უფრო უკეთესი მდგომარეობა შევქმნათ ჩვენს საზოგადოებას და ჩვენს მაცხოვრებელს და თანამოხალხებს. მადლობა ბატონო, გასული პერიოდის განმავლობაში ძალიან ხშირად ისმის ფრაზა, რომ მოქალაქეებს არ უსმენენ და ასე ვთქვათ, ნდობა საჯარო სამსახურების მიმართ დაკარგული აქვს მოსახლეობას და ხშირად ამბობენ, რომ მათი აზრის გათვალისწინება არ ხდება. ის შემთხვევაში თუ თქვენ გახდებით მერი, როგორი იქნება ასე ვთქვათ თქვენი მიმდგომა ადგილობრივების მიმართ? რა უნდა გააკეთოს ზოგადად თვითმმართველობამ, რომ ანგარიშვალდებული გახდეს უფრო მეტად მოქალაქეებთან და მოქალაქეებისთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღების პროცესში მაქსიმალურად იყოს მათი აზრი გათვალისწინებული და მათი შენიშვნები და ასე ვთქვათ საჭიროებები? გარკვეული ანუ ნიჰილისტური დამოკიდებულება აქვს მოსახლეობას, რომ იმ განსაკუთრებით იმათ, ვისაც შეხება არ ქონიათ, უბრალოდ საზოგადოებაში დომინირებს ის აზრი, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა არ ეხმარება. მაგრამ მე მინდა ხაზი გაუსვა და თქვა, რომ ბორჯომის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებს ეს პრობლემა თითქმის არ ქონიათ 4 წლის განმავლობაში. არც ჩემი და არც მეჯის მოვალეობის შეფასების კარები არავისთვის არ ყოფილა დაკეტილი და ყოველთვის გიავიყავით მოქალაქეებთან ურთიერთობაში. ეს აისახება ახლანდელ შეხვედრებზე, როდესაც ხვდებით მოსახლეობას, რომ ეს დამოკიდებულება ჩვენი ესეთი მიდგომა მათ კარგად აქვთ გაცნობიერებული. სამომავლოდ უფრო მეტად აქტიურობას ვფიქრობ ამ საკითხთან მიმართებაში. მაქსიმალურად ვცდილობ კარგად დავალაგოთ მუნიციპალიტეტის მენეჯმენტი, რათა ჩვენ ხელმძღვანელ პირებს ჰქონდეს მეტი უფლება უშუალოდ მივიდეთ უბნებში, მივიდეთ მოსახლეობაში, გავიდეთ სოფლებში და იქვე ადგილზე მოვისმინოთ მათი პრობლემები. გვაქვს სამოქალაქო ბიუჯეტის ნაწილი, სადაც მაქსიმალური ჩართულობა და 50% განაცხადია შემოსული დღეს მდგომარეობით ბორჯომის მუნიციპალიტეტში, რომელიც კონკურსის წესით შეირჩევა და აუცილებლად დაკმაყოფილებული იქნება 4 მათგანი მოსახლეობის არჩევნებზე. გარდა ამისა, კონკრეტულად ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რაც ხორციელდება და მოგეხსენებათ, რომ მათ შორის ბორჯომის მუნიციპალიტეტში ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება, ყველა საზოგადოების დაკვეთით მოდის და არა ინდივიდუალურად ჩვენი გადაწყვეტილებით, განსაკუთრებით მცირედი პრობლემების პროექტების გულისხმობ განსაკუთრებით. იგი ინფრასტრუქტურული პროექტი, როგორც არის კოსტავასკერის რეაბილიტაცია ხორციელდება ხელს, რა თქმა უნდა საზოგადოების დაკვეთით არის და ჩვენი მენეჯმენტის გადაწყვეტილებით, რომ უფრო მეტი კარგი სივრცე გქონდეს ბორჯებში და მეტი ვიზიტორი მოვიზიდოთ.
როდესაც იყრით კენჭს ზოგადად მერობაზე, ბუნებრივია გეკნევათ გარკვეული ხედვები, გეგმები, დაპირებები თქვენ ამომრჩევლების მიმართ. ზოგადად რა არის, ჯერ კიდევ ძალიან ბევრი პრობლემა არის მოსაგვარებელი ბორჯომში და ზოგადად საქართველოს ძალიან ბევრ რეგიონში. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა სასახელებელ ხო ხშირად ჩვენი რესპონდენტები ბორჯომში, ბორჯომის ტერიტორიაზე მეწყული ზონებში მცხოვრები ადამიანები, ასევე ბაკურიანის ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანები ხშირად ამბობენ კონტროლებგან ანუშელობები, როდესაც აზიანებს ასე ვთქვათ დაბის სწორ განვითარებას. იმ შემთხვევაში თუ თქვენ გახდებით მერი, აი რა იქნება ის პირველი ნაბიჯები, პირველი პროექტები, რასაც განახორციელებთ მუნიციპალიტეტისთვის? რა გეგმები გაქვთ ასახული თქვენი გამარჯვების შემთხვევაში ბატონო? რა თქმა უნდა, გეგმები გვაქვს და ყველა გეგმა მიმართულია იმისკენ, რომ განვითარდეს მუნიციპალიტეტი. დავიწყებთ იმ გამოწვევებიდან, როგორც აქვს ბორჯომის მუნიციპალიტეტს და რაც ჩვენ 4 წლის განმავლობაში შეგვდა მოსახლეობიდან და თავად მუნიციპალიტეტის წინაშე მდგარი გამოწვევები. ჯერ კიდევ გვაქვს სოციალური ფონდი დაბალი, ყავს კიდევ ბევრი, მაგრამ რამოდენიმე ოჯახი, რომელიც მრავალშვილიანია და არის გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს, ასეც გვაქვს ხედვები, გვაქვს გეგმები, რომ 4 წლის განმავლობაში ესეთი პრობლემები უნდა დავძლოთ და მოვაგვაროთ. რა შეიძლება ანუ ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, ყველამ ვიცით, რომ ბორჯომი არის ტურისტული მუნიციპალიტეტი, უამრავი რესურსი აქვს იმისთვის, რომ კარგად ცხოვრობდეს ადგილობრივი მოსახლეობა და გვინდა, რომ მაქსიმალურად ავითვისოთ ბორჯომის ტურისტული პოტენციალი. რა თქმა უნდა, 4 წელიწადში ამ ყველაფერს ვერ მოახერხებთ, მაგრამ გვაქვს კარგი ხედვები. აუცილებლად შესაძლებელია ბორჯომის მასშტაბით ახალი ლოკაციები ტურისტული მიზიდულობისთვის, ტურისტების ვიზიტორების მიზიდვისთვის, რათა მოხდეს რამოდენიმე დღით დაყოვნება მუნიციპალიტეტში ვიზიტორების და მათ გარკვეული შემოსავალი მოუტანოს როგორც მუნიციპალიტეტს, ასევე თითოეულ მოსახლეს. რაც შეეხება ბაკურიანის განვითარების საკითხებს, მოგეხსენებათ, რომ ბაკურიანში მართლაც ქაოსური განვითარება მიმდინარეობს. ვაწყდებით ისეთ სიტუაციებს, რომ ჩვენ გაცემული პროექტები მემკვიდრეობით დაგვდა რამოდენიმე ანუ წლების წინ არის გაცემული პროექტი, რომელსაც ნებართვა აქვს აღებული ინვესტორს და ეხლა ვეღარ ვახერხებთ მისი შეჩერებას, რადგან სამართლებრივად იურიდიულად ვერ ლაგდება მისი აჩერების საკითხი. მაშინ არ არსებობდა ბაკურიანის განვითარების გეგმა, მოხდა ამ პროექტების გაცემა, ხოლო ეხლა ვეღარ ვაქცევთ საჩვენ ჩარჩოებში. მაგრამ მაგასთან მიმართებითაც სახელმწიფოებრივი ხედვა იმ საკითხებს, რომელსაც მუნიციპალიტეტი ვეწყვეთ, სახელმწიფო სტრუქტურები არიან ჩართულები და 2023 წლის წინ მეტნაკლებად მოწესრიგებული ბაკურიანით უნდა შეგვდეთ იმ აღონისძიებებს, რაც არის დაგეგმილი. კიდევ გვაქვს წყლების პრობლემა, ანუ სასმელი წყლის პრობლემა კიდევ გამოწვევა რჩება ბორჯომის მუნიციპალიტეტში. მოგეხსენებათ, რომ კლიმატური ცვლილების გამო დებეტები იკლებს ბუნებაში, წყლის რესურსის დებეტი იკლებს ბუნებაში, აქედან ხარჯვა იმატებს და გამომდინარე პრობლემები ეხება მოსახლეობას. ამიტომ რაციონალურ ხარჯვასთან დაკავშირებით, წლის რაციონალურ ხარჯვასთან დაკავშირებით გვაქვს გეგმები, რომელსაც განახორციელებთ მომდევნო წლების განმავლობაში და მივახცევთ იმას, რომ თუ სრულად არა, მინიმუმამდე დავიყვანოთ სასმელი სტანდარტის შესაბამისი სასმელი წლის გარეშე დარჩენილი მოსახლეობის რაოდენობა. ბატონო, ხშირად ისმის ხოლმე ასეთი ფრაზა, რომ ბორჯომი უფრო მწვანე ქალაქი უნდა იყოს, ვიდრე დღეს არის და ამის არგუმენტად ხშირად იშოლიებენ ხოლმე იმ გადატვირთული მანქანების მოძრაობას, რომელიც დღეს ბორჯომში არის და ასევე ბაკურიანშიც. ეხლა ხორციელდება პროექტი აბასთუმანში, როცა ხდება უფრო მეტად განწყობა გარემოსი, რაც გულისხმობს გამონაბოლქვის ქვის მქონე ავტომობილების შემცირებას. ხომ არ გაქვთ რაიმე ხედვა ამასთან დაკავშირებით, როგორ დამოხდეს ასე ვთქვათ ასეთი გადატვირთული მანქანების მოძრაობის ასე ვთქვათ მეტნაკლებად კონტროლი და ბორჯომს დაუბრუნდეს ის რეკრეაციული დანიშნულება, რაც ამ დღემდე ქონდა? როგორ დამოხდეს ასე ვთქვათ გარემოს მიმართულებული ამ ზიანის შემცირება? ანუ რაც შეეხება ქალაქ ბორჯომს, მიგეხსენებათ, რომ ქალაქი ბორჯომი განაჩენიანებულია ანუ სახელმწიფო მნიშვნელობის გზის მაგისტრალის ორივე მხარეს და ეს არის არაშიდა სახელმწიფოებრივი, არამედ საერთაშორისო მნიშვნელობის გზა, სადაც ხდება
საბირთო ავტომობილების გადაადგილება თურქეთის რესპუბლიკის მიმართულებით, ეს რა თქმა უნდა სერიოზულ პრობლემას უქმნის ბორჯომს. აქ აუცილებლად სახელმწიფოებრივი ხედვა ამასთან დაკავშირებით და მუნიციპალიტეტი თავისი რესურსით ამ პრობლემას ვერ მოაგვარებს. რა თქმა უნდა, მაგაზე ჰქონდა საუბარი, მექნება კიდევაც მომავალში და ვნახოთ, როგორი გადაჭრის გზები გამოიკვეთება. რა შეიძლება ბაკურიანს? ბაკურიანი მართლაც გადატვირთულია იმ ანუ სუბუქი ავტომობილებით განსაკუთრებით სეზონის პერიოდში, ეს ზაფხულისა და ზამთრის პერიოდს ემთხვევა. მოგეხსენება, თუ საკმაოდ განაშენიანება მოხდა და დაახლოებით 4500 აბონენტი ხსნა ბაკურიანს და ეს ყველაფერი აისახება გადატვირთულ გზებს მართებაში. ორ ლოკაციაზე მოეწყო ავტოპარკინგი, სადაც მოხდება, ანუ მიდის მუშაობა იქიდან, რომ ბაკურიანი უნდა იყოს დატვირთული მხოლოდ საზოგადოებრივი ტრანსპორტით და მსუბუქი ავტომობილები უნდა ჩერდებოდეს საპარკინგო ტერიტორიებზე. საპარკინგო ტერიტორიები ორ ლოკაციაზე უკვე მოწყობილია. 10 ერთეული საზოგადოებრივი ტრანსპორტით ყავს უკვე ნაკიდი. სხვადასხვა ტექნიკებით, დაახლოებით 11 მილიონის ტექნიკა გვიდგას ეს მუნიციპალიტეტში, რომელიც აუცილებლად შეიძლება ბაკურიანის საზოგადოებრივი მოხმარებისთვის, ბაკურიანში საზოგადოებრივი მოხმარებისთვის და სამომავლოდ მივიღებს, რომ აღარ უნდა გქონდეს ესეთი გადატვირთული და დამძიმებული ბაკურიანში სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა. ამისთვის მუშაობა მიმდინარეობს, აუცილებლად მოეწყობა ფეხიცავალი ბილიკები, წელს ხორციელდება 11 მილიონად შეფასებული ბაკურიანის პარკის სრული რეაბილიტაცია, სადაც მეტი სიმწვანე და მეტი კომფორტი შევა ბაკურიანში და სამომავლოდ გვექნება, რომ ბაკურიანში რა თქმა უნდა მეტნაკლებად მოწესრიგებული იქნება ეს. რა შეიძლება ქალაქ ბორჯომის დამწვანების საკითხს? ქალაქ ბორჯომის დამწვანების საკითხზე ბორჯომის სიმწვანე არაკლია, მაგრამ აუცილებელია უფრო მოწესრიგებული გამწვანება. გვაქვს რომ ხედვა, რომ აუცილებლად უნდა ჩაერთოს შესაბამისი ენდროლოგიური კვალიფიციური პირები, რომლებიც ამ საკითხში მოგვეხმარებიან და კონსულტაციებს გაგვიწევენ, როგორ იყოს უფრო ლამაზად მოწესრიგებული გამწვანება ბორჯომში. მადლობა. ბორჯომის მუნიციპალიტეტი ეთნიკურად და რელიგიურად ასეთ მრავალფეროვნებით გამოირჩევა, ისევე როგორც მთელი რეგიონი სამცხე-ჯავახეთი. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო დასახლება ფიქრობ არის აბაწყური და მის გარშემო სოფლები თორცდები ბალანთაც ასევე ეთნიკურად მრავალფეროვანი სოფელია. სადაც ხშირად სახელდება, რომ გამოწევა დგას იმისა, რომ ადგილობრივი მოსახლეობის ინტეგრაცია ასევე დიდად არ არის მუნიციპალიტეტის ცხოვრებაში და როგორ მოხდა ზოგადად თქვენი ხედვით მუნიციპალიტეტების ინტეგრაცია უფრო მეტად რომ გაიზარდოს საზოგადოებაში და ასევე წარმომადგენლობით ორგანოებში და საჯარო სამსახურებში? კი ბატონო, ეს ყველა ვიცით, რომ როგორც ჩვენს ქვეყანაში ასევე ბორჯომის მუნიციპალიტეტში ეთნიკურად მრავალფეროვანი ეთნიკური ცნებები გვაქვს და მაგასთან მიმართებაში ძალიან კარგად არიან ინტეგრირებულები, ვართ ინტეგრირებულები ერთმანეთთან სხვადასხვა ეთნოსის წარმომადგენლები. წლევანდელ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ბორჯომის საკრებულოში წარმოდგენილია ყავს ორი კანდიდატი სომეხი ეროვნების, რომლებიც სრულიად ჩვენი გუნდის წევრები არიან და ძალიან კარგად და კომფორტულად გრძნობენ თავს ჩვენთან. რა შეიძლება ტაბაწყურის დასახლების პრობლემებს? ვერ ვიტყვით, რომ იგნორი გვაქვს აკეთებული ამ დასახლებასთან მიმართებაში და ვერც ვერავინ ვერ გაუსწრებს მაგასაც, რადგან ტაბაწყურის არსებობის ისტორიაში არც ერთ პერიოდში არ ყოფილა ისეთი აქტივობა მიმართული ადგილობრივი თვითმმართველობიდან, როგორიც ხორციელდება წელს. გასულ წლებამდე წელს 6 კილომეტრი ასფალტირებული გზა დავაგეთ ტაბაწყურისკენ ტაბაწყურის მიმართულებით. დაგვრჩა კიდევ 6 კილომეტრი, რომელსაც მომდევნო ორ წელიწადში დავასრულებთ და ტაბაწყურში სრულიად კომფორტული გზით მიგზანდებიან ადგილობრივი მაცხოვრებლები. გარდა ამისა, კიდევ გვაქვს შემით ხედვები და აუცილებლად იქიდან გამომდინარე, რომ ბაკურიანის მსგავსი განაშენიანება არ მიიღოთ ტაბაწყურში, ამ 4 წელიწადში აუცილებლად დავდეთ ტაბაწყურის განაშენიანების გენერალურ გეგმას. ასეც გვაქვს მონახაზი, გვაქვს ხედვები და დავიწყებთ მუშაობას, როგორც კი აი არჩევნები ჩაივლის, რა თქმა უნდა, ჩემი არჩევნერად აშენებში. მადლობა. და ბატონო, ჩვენი ბოლო კითხვა იქნება არჩევნების მოხლებასთან დაკავშირებით. ვიგე როგორც ახსენეთ, იზრდება კონკურენცია
ორი კანდიდატი იბრძვით და არჩევანი ასე ვთქვათ ბორჯომის მუნიციპალიტეტის მოსახლეობამ თქვენ სადაგ ბატონ გივიშვილს უნდა გააკეთოს. როგორ ფიქრობთ, რა გამოგარჩევთ თქვენი კონკურენტი კანდიდატისგან, რატო უნდა მოგცეთ ხმა მაინც და მაინც თქვენ ამ მრჩეველმა და ზოგადად როგორ შეაფასეთ იმ საარჩევნო გარემოს, რაც ამჟამად ბორჯომის მუნიციპალიტეტში იმყოფება, იმ არის რამდენად არის ასე ვთქვათ ჯანსაღი კონკურენტული გარემო ამ მუნიციპალიტეტში? დავიწყე ფიქრიდან, რომ ესე იგი საარჩევნო გარემო მიმდინარეობს ძალიან მშვიდად, ალბათ შეიძლება ითქვას, რომ ესეთი საარჩევნო წინა საარჩევნო პერიოდი თითქმის ვერ ვიხსენებ, გამომდინარე იქიდან, რომ ვიყავი ხოლმე არჩევნებში ჩართული, ვერ ვიხსენებ, ძალიან მშვიდად, ძალიან ცივილურად, ყოველგვარი დაპირისპირებების, ყოველგვარი ცილისწამების გარეშე მიმდინარეობს, განსაკუთრებით ჩვენის მხრიდან და არც ონეტების მხრიდან ეს არ გამოიკითხება და ეს მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან კარგია და ერთხელ და სამუდამოდ უნდა ვისწავლოთ არჩევნების ჩატარება ცივილურად, თავისუფალ გარემოში არჩევნების გაკეთება, ეს საშუალება მიცეთ ჩვენს სამოქმედებს. რატომ უნდა დამიჭირონ მხარი? მე გამომდინარე იქიდან, რომ აქტიურად ვიყავი ჩართული 4 წელს განმავლობაში მუნიციპალიტეტის ორებაში, ვერ წარმოიდგენთ რამხელა ინფორმაცია მაქვს თითოეულ უბანზე თუ თითოეულ დასახლებაზე, თითოეულ ოჯახის დონეზე ვიცი პრობლემები და ჯერ უნდა იცოდე პრობლემა, რომ მერე გადაწყდეს გზები მოძებნო და ხედვებიც გვაქვს კონკრეტული. შეგვიძლია სხვა ფორმატშიც დავცდეთ, ვისაუბროთ, ეს არ არის მხოლოდ სიტყვები, ამ სიტყვების უკან აუცილებლად დგას კონკრეტული გეგმები, თუ როგორ რა უნდა განახორციელოს. მაგისთვის უთხოვთ თანამოქალაქეებს, დაბიჭიროთ ხარი ამარჩევნებში და განმავლობაში სრული შემართებით, დიდი შრომის მოყარეობით მოემსახურებით ჩვენს მუნიციპალიტეტს. მადლობა. ჩვენი გადაცემა ბუნებრივია და სასაცილოს მიმოახლოვდა და ჩვენს მაყურებელს შეახსენებ, რომ საუბრობთ ბორჯომის მუნიციპალიტეტში მერობის კანდიდატთან ერთად, ჩვენ გვერდებოდა ქართული ეცემის კანდიდატი ოთარ არგოლიშვილი და გადაცემაში არ გვერდებოდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი გივი ჯოლბერდი. ჩვენ ვაგრძელებთ სამსაჯავხეთის მუნიციპალიტეტებში კანდიდატების გაცნობას და მომდევნო გადაცემაში სხვა მუნიციპალიტეტების სხვა კანდიდატებს გავესაუბრებით. მადლობა ბატონო ოთარ კიდევ ერთხელ ჩართვისთვის და დაგემშვიდობებით. მადლობა თქვენ.